პერიოდში ყველა პრესკლუბში ვამბობ, სხვადასხვა კუთხით ხდება ჩემი ასე ვთქვათ სტატუსის მინიშნება. ზოგი თავმჯდომარედ მომიხსენიებ, ზოგი პოლიტიკურ მდივანად, ზოგი გენერალურ მდივნად. მოკლედ ვარ გენერალურ მდივანი, ამ თუ გნებავთ ერთ-ერთი ლიდერი. ვარ მოხდეს რაღაცა ეს ისე. Მოგესალმებით, მადლობა კვირის პრესკლუბს მოწვევისთვის. დასაწყისში მინდა შევნიშნო ორი რამ. მე სურს დღეს ვისაუბრო ახალგარემოებებზე საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით და ეს ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს საზოგადოებას თითოეულ თქვენთაგანს. ამასთანავე დავსვენ, რომ ყველა საინტერესო საკითხი, რაც თქვენ გაქვთ და გინდათ მოისმინოთ ჩემი ახალი მემარჯვენეების პოზიცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, განუთქვამ მზადყოფნას პასუხებთან და პოზიციონირებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება, დავიწყებ საარჩევნო სისტემის თემით, რის სათქმელადაც მოვედი ძირითადში დღეს აქ. მე აღნიშნე, რომ გარკვეული ახალი გარემოებები არსებობს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ხელისუფლების მხრიდან, რომელიც ჩემთვის ცნობილი გახდა გასულ კვირას. კერძოდ, ივლისის თვის დასრულებამდე, მანამდე სანამ მიმდინარეობს რიგარეშე სესიები საქართველოს პარლამენტში, დაგეგმილია, რომ მოხდეს საკონსტიტუციო ცვლილების ინიცირება კოალიცია ქართული ოცნების მხრიდან. საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ ინიციატივა უკვე დაწყებულია საქართველოს პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებისა, რომელიც იმ იდეის ხორჩესმისა, რომელიც გაჩნდა საპრეზიდენტო კონფერენციაზე, სადაც საპარლამენტო, არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ვიღებდით მონაწილეობას და ვითხოვდით მაჟორიტარული სისტემის შეცვლას პროპორციულით. ეს ინიციატივა დაიწყო შესაბამისი პროცედურით საქართველოს პარლამენტში. დღესდღეობით არსებობს 59 ხელმოწერა დეპუტატებისა, მთლიანად საჭიროა 76, რათა გაფორმდეს როგორც ინიციატივა და შემდეგ გაგრძელდეს პროცედურის შესაბამისად პროცესი. კოალიცია ქართული ოცნების არც ერთ წევრს ამ ჩვენს, ასე ვთქვათ, მიერ ინიცირებულ ინიციატივაზე ხელი არ მოუწერია. ამ დროს სულ რაღაც 17 ხელმოწერა აკლია და სრული, ასე ვთქვათ, სრულად არის შესაძლებელი არამხოლოდ ინიციირების გაფორმება, არამედ საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება. მაგრამ ამის პარალელურად, როგორც უკვე აღნიშნე, უახლოეს მომავალში, ანუ ამთვის ბოლომდე მაქსიმუმ, კოალიცია ქართული ოცნების ინიციატივით გაფორმდება და შესაბამისად ხელმოწერები დეპუტატებისა გაფორმდება ახალი საკონსტიტუციო ცვლილების ინიციატივა და შესაბამისად დაიწყება მერე პროცედურები, საერთო საჯარო განხილვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პირველი. მეორე, ასევე ცნობილი გახდა ის რედაქცია, რომლის მიხედვითაც უნდა განხორციელდეს ხელისუფლების მიერ ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილება და მინდა გითხრათ, რომ სახელისუფლებო ინიციატივა საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით თავისი შინაარსით არის აბსოლუტურად იდენტური იმ წინადადებისა, რომელიც ჩვენს მიერ იქნა შემუშავებული, მიწოდებული და რომელზედაც უკვე დაწყებულია ხელმოწერები. ანუ სახელისუფლებო ინიციატივაც გულისხმობს თავისთავში მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას და პროპორციული სისტემის დამკვიდრებას. რაშია განსხვავება? განსხვავება არის ერთ მარტივ რამეში, თარიღში. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს ახლა შემოდგომაზე, ადრე გაზაფხულზე დამთავრდეს და ამოქმედდეს ეს საკონსტიტუციო ცვლილება 2016 წლის არჩევნებისთვის, რომელიც როგორც ხედავთ, აბსოლუტურად მოსწრებადია. და ხელისუფლება ამბობს, დიახ, ეხლა გავაკეთოთ ინიციატივა, შემოდგომაზე ორი მოსმენით გავიაროთ, ადრე გაზაფხულზე მესამე მოსმენით და დავამთავროთ, ოღონდ ეს ცვლილება ამოქმედდეს 2016 წლის არჩევნების შემდეგ. ამიტომ პოზიციის თვალსაზრისით, შინაარსის თვალსაზრისით, რა ვიცი, იმ ინიციატივის ანატომიის თვალსაზრისით არანაირი განსხვავებული ხედვა არ არის.
განსხვავებული ხედვა არის თარიღთან დაკავშირებით, როგორც უკვე აღნიშნე, რაც ერთი დასკვნის საშუალებას მაძლევს და სხვა ვერსია უბრალოდ არ მაქვს. ის რომ შეღავათები, რომელსაც არსებული საარჩევნო სისტემა უქმნის ხელისუფლებას, ისე როგორც უქმნიდა წინა ხელისუფლებებს, კოალიცია ქართული ოცნების სურვილია, რომ ამ შეღავათით, ანუ მიტაცებული მანდატებით, ანუ მოპარული მანდატებით, ანუ არასწორი საარჩევნო, არაობიექტური, არასამართლიანი საარჩევნო სისტემით, მან ისარგებლოს 2016 წლის არჩევნებზე კიდევ. ის სიმახინჯე, ის ცდომილება, რაც გააჩნია მოქმედ სისტემას, აღიარებულია ყველას მიერ, მათ შორის კოალიცია ქართული ოცნების მიერ აკეთებენ რა ამ ინიციატივას, მაგრამ იქვე არ მალავენ და ამბობენ, რომ ერთხელ კიდევ მოგვეცით საშუალება, მოვიპაროთ მანდატები ჩვენც, როგორც კოალიცია, და მათაც, ვისაც მაჟორიტარები ქვია, ასე ვთქვათ, ფოჩიანი კამფეთის სახით, აძლევენ აი ამ ერთხელ არჩევის უფლებას კიდევ. ეს მეორე. და ბოლოს, პროცედურის თანახმად, ნებისმიერ საკონსტიტუციო ცვლილებას თან ახლავს, როგორც უკვე აღნიშნე, საერთო საჯარო განხილვა. მე ვაფიქსირებ, მივმართავ, მოვითხოვ ხელისუფლების მხრიდან, რომ საერთო საჯარო განხილვის ფორმატში, რომელშიც ალბათ იქნება რაიონებში გასვლები, ზაფხული მთლად კარგი არ არის, ეხლა პლაჟზე და დასასვენებლად ვერ ჩაატარებ ამ ტიპის შეხვედრებს, მაგრამ გარკვეულ ლიმიტაციას ალბათ შექმნის ხელისუფლება თვითმართველობებში ამის განხილვისას, აი ამ საერთო საჯარო განხილვის ფარგლებში მე მოვითხოვ ახალი მემარჯვენეების სახელით, ჩემი სხვა კოლეგების სახელითაც თუ გნებავთ, რომ ხელისუფლებამ უზრუნველყოს პოლიტიკური დისკუსია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. არ ვიცი ამას მრგვალ მაგიდას დაარქმევს, ღია შეხვედრას დაარქმევს, კონფერენციას დაარქმევს, რაც უნდა ის დაარქვას, ერთი თვე მინიმუმ უნდა გაგრძელდეს საერთო საჯარო განხილვა. ჩვენ გვაქვს სურვილი ამ პროცესში ჩავერთოთ, როგორც საკონსტიტუციო ცვლილების შინაარსთან, ასევე პროცედურასთან დაკავშირებით, მით უმეტეს, რომ საკითხი უმარტივესია, რაც ჩვენ შორის განსხვავებას მოიცავს. ეს არის თარიღის თემა. გასაგებია რა უნდა მოხდეს 2016 წლის არჩევნების შემდეგ და კარგია, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს რა უნდა მოხდეს 2016 წლის არჩევნებისათვის ცვლილების სახით. ის რომ 50%-იანი ბარიერი გაკეთდება მაჟორიტარებისთვის ოლქებში, ეს არანაირად არ წარმოადგენს არც ჩვენს ინიციატივას და არც სისტემის შეცვლას, როგორც ესეთი. ეს არის უბრალოდ რაღაცა კოსმეტიკური მომენტი, რომელიც შედეგს დააყენებს იგივეს, რაც დადგა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების დროს მერებისა და გამგებლების არჩევისას, მაშინ როდესაც მეორე ტურში გასულმა მერმა და გამგებელმა მაინც 73-ვემ, ასე ვთქვა, დააფიქსირა ის ამ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და სხვა ოპერატესობების ფონზე. ამიტომ ჩვენ საკითხს ასე ვსვამთ: ვერ თვებით საკონსტიტუციო ცვლილების პროცედურაში, მოვითხოვთ, რომ პოლიტიკური დისკუსია პარტიებს შორის, არასამთავრობოების ჩართულობით, საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით შედგეს უკვე საერთო საჯარო განხილვის, ასე ვთქვათ, ფორმატში და თემა იყოს ერთადერთი: რა მოუხერხოთ 2016 წლის არჩევნებს, ანუ იმ თარიღის აქეთ გადმოწევა სხვადასხვა ფორმით, რაც განსხვავებულობას წარმოადგენს ჩვენსა და მათ ინიციატივას შორის. ეს მინდა, რომ იცოდეს ყველამ, რომ შინაარში ჩვენ ვართ თანხვედრილი, დროსა და სივრცეში ვართ აცდენილი, რაც ნიშნავს მორიგ ჯერზე მანდატების მოპარვას 2016 წლის არჩევნებისათვის, რასაც გვინდა ჩვენ წინ აღუდგეთ, მივდივართ შეხვედრი მიმართულებით, ჩავერთვებით აი ამ პროცესში, რასაც საერთო საჯარო განხილვა ჰქვია. თუ ხელისუფლების მხრიდან ეს შეთავაზებაც იქნება დაიგნორებული და ესეც იქნება, ასე ვთქვათ, უკუგდებული, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს შეთავაზება, ნუ ბუნებრივია, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს პოლიტიკურ ბრძოლას ხელისუფლების საწინააღმდეგო საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც გვაქვს გარკვეული ფორმით დაწყებული და რომელიც აუცილებლად მიიღებს უფრო აქტიურ ხასიათს შემოდგომაზე, თუ კი ხელისუფლების მხრიდან ადეკვატური შემხვედრი მიმართულებით ნაბიჯები არ გადმოიდგა, რაც ვფიქრობ, რომ
ძალიან მარტივიც არის, ძალიან ლოგიკურიც არის და ძალიან საჭიროც არის იმისათვის, რომ ერთად შევქმნათ შეთანხმების პროდუქტი, შეთანხმების საგანი, ახალი საარჩევნო სისტემა 2016 და შემდგომი პერიოდისათვის. ეს მინდოდა მეთქვა. Madlo, ადამიანმა, ყველა მოქალაქემ, ვინც ამ ქვეყნის შვილია, თავი დავანებოთ, ვინ პოლიტიკოსია, ვინ არ არის პოლიტიკოსი, ბუნებრივია თავის პოზიცია უნდა გამოთქვას აი უბედურებასთან დაკავშირებით, რასაც რუსეთის მხრიდან ცოცავი ოკუპაცია ქვია. მე სხვა შორის დღესდილით უსმენდი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, რომელმაც სპეციალური პრესკონფერენცია გამართა აი ამ ახალ გარემოებასთან დაკავშირებით, რაღაც ბანერების დადგმა და ასე შემდეგ. Конфликтის ზონაში და იცით როგორ შეთავაზდილება დამჭა თვითონ ტონი მისი და ტექსტი რაღაც ვალის მოხთის მიზნით იყო თითქოს რომ ეხლა ხო რაღაცა ხო უნდა ვთქვათ ელემენტარულად და ჩვენ მიმართავთ იმათ პროტესტს გამოვთქვათ შეშფოთებას გამოვთქვათ აღშფოთებას გამოვთქვათ და ნუ იმან გადმოწია ჩვენ ჩვენი რაღაცა ვთქვით და ნუ ამ როიტყვენ კრება დარჩა მხიარული მინდა გითხრათ რომ ეს დამოკიდებულება რუსეთის მხრიდან საქართველოსადმი გარკვეულ წილად არის გამოძახილი იმ ვითომ ლოიალური, ვითომ კონსტრუქციული, ვითომ დათმობითი პოლიტიკის წარმოებისა ქართული სახელმწიფოს მხრიდან რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით ახალი მემარჯვენეები, რომ წინა ხელისუფლებას ერთი უკიდურესობა ახასიათებდა, ლანძღვა გინება ხშირად პოლიტიკოსისთვის და უბრალოდ ადამიანისთვის შეუფერებელი ენით დაწყებული რუსეთის პრეზიდენტთან მიმართებაში და გაგრძელებული ზოგადად რუსეთთან მიმართებაში, რაღაც ფეკალიების მოხსენიებით და ასე შემდეგ, რაც არ არის ჯანსაღი და სწორი და გამართლებული, ეხლა ეს ხელისუფლება მეორე უკიდურესობაში არის გადასული, მაშინ როდესაც ცოცავი ოკუპაცია პერმანენტულად ვითარდება თავის მართულ ხლართებით, გადმოწევებით, ხალხის მოტაცებით პერმანენტულად და ასე შემდეგ, აგერ ბატონი აბაშიძე ემზადება კარანტინთან შესახვედრად 15 ივნის, ანუ ზეგ ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით. აი ამხსენთ ეხლა, ვინმე მამიხსნას, იქნება საერთოდ აღარაფერი აღარ მესმის როგორც ასეთი. ვინმე მამიხსნას, მართულ ხლართი გაგიბეს. პერმანენტულად ხალხს იტაცებენ, დიდს, პატარას, ბავშვს, მოხუცს, რა ვიცი, ხან შეშის დასამზადებლად გადასულს, ხან სასოფლო სამეურნეო სამუშაოების, ასე ვთქვა, წარმოების დროს. ეხლა ბანერები დაგიდგეს, თანაკეთ გადმოწიეს და უკვე საუბარი არის ბაქოსუფსის მაგისტრალის მოქცევაზე, აი ამ ფაქტობრივი საზღვრის მიღმა. და ჩვენ ამ დროს ყოველგვარი, ხო, საგარეო საქმეთა სამინისტრო პროტესტს აცხადებს, და სახელმწიფოს წარმომადგენელი კარასინთან შესახვედრად ემზადება ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით. რა არის ეს? თუმცა მან გააკეთა რომ განცხადება რომ ამ საკითხსაც მწვავედ დააყენებს. თუმცა ჩემო ძვირფასო ისიც თქვა ბატონ მაბაშიძემ რომ ეს არ შედის ჩვენი ფორმატის განსახილველ საკითხებშიო. ნუ გასაგებია ეხლა ვალის მოხდის მისნით ალბათ ახსენებს ამ თემას, უფრო შემდეგ გადავლენ პამიდორზე, ატამზე, ღვინოზე და ასე შემდეგ. მიმაჩნია, რომ რუსეთთან ამ ფორმის სახელმწიფოს სახელით, ამ ფორმის ვითომ დათმობითი თუ ასე ვთქვათ, რაღაც ლოიალური თუ კონსტრუქციული პოზიცია არის აბსოლუტურად არაპროდუქტიული. პროდუქტად მივიღებთ იმას, რაც ახლა ხდება რუსეთის მხრიდან. საჭიროა კი ბატონო, უნდა გაკეთდეს პროტესტიც, უნდა გაკეთდეს აღშფოთება შეშფოთების გამომხატველი განცხადებებიც, მაგრამ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ იარაღი საერთაშორისო საზოგადოების სახით რუსეთთან დასაპირისპირებლად პოლიტიკური გზით. ხელსუშლის პარალელური ფორმატები ჟენევის ფორმატს. ხელსუშლის ინდივიდუალური ინიციატივები საქართველოს მხრიდან ჟენევის ფორმატის პარალელურად. ხელსუშლის საუბარი ავარეთ-კახეთის ახალგზაზე, შესაძლო რკინიგზის გახსნაზე აფხაზეთიდან,
თუ სხვა ტიპის ეკონომიკური პროექტების, ასე ვთქვათ, განვითარებაზე რუსეთთან მიმართებაში. არ არის საჭირო ეს ყველაფერი. ჩვენ უნდა გქონდეს სტრატეგიული გეზი რუსეთთან პოლიტიკური ბრძოლისა, მხოლოდ საერთაშორისო საზოგადოების საზოგადოებასთან ერთად და მისი ჩართულობით. რა უნდა გააკეთოს? არ არის საჭირო არავითარი კერძო ინიციატივები, სხვა მიმართულების პროექტებზე საუბრები რუსეთთან, იმიტომ რომ მიმაჩნია არსებულ სიტუაციაში რუსეთთან არ არსებობს არც ინფრასტრუქტურული, არც სასოფლო-სამეურნეო, არც ბიზნეს, არც კულტურული, არანაირი პროექტი, ყველა პროექტი არის პოლიტიკური. ყველა პროექტს ქართულმა მხარემ უნდა შეხედოს როგორც პოლიტიკურ პროექტს. ცითელ მოედანზე გამართულ თბილისობასაც უნდა შევხედოთ არაროგორც პოლიტიკურ, არაროგორც კულტურულ პროექტს, არამედ როგორც პოლიტიკურ პროექტს. ესეთია რუსეთთან სალაპარაკო ენა, ჩემი აზრით, საჭირო სახელმწიფო სახელით. ცალკეულმა პოლიტიკურმა ლიდერებმა, ვისაც ეს სიმპათიურება, ევრაზიული კავშირი, რუსეთთან კონსტრუქციული ურთიერთობები, რაღაც ვაშკაცობისკენ მოუწოდებს ქართულ ხელისუფლებას, რომ დაჯდეს და ერთ-ერთზე ილაპარაკოს რუსეთთან, მათ რაც უნდა ის ილაპარაკონ, ეს მათი არჩევანია, მათ ყურადღებას არავინ არ მიაქცევს, იმიტომ რომ ისინი არ არიან სახელმწიფო წარმომადგენლები. ისინი არიან კონკრეტული პარტიების წარმომადგენლები. ასეთი რეიტინგის, ისეთი რეიტინგის არ აქვს მნიშვნელობა. ეს ამინც არ ქმნის, არ ცვლის. თავარია რას მოქმედებ და რას ამბობ? სახელმწიფოს სახელით. სახელმწიფოს სახელით არსებობს ერთი გზა რუსეთთან ლაპარაკი საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად. ინდივიდუალური და პირდაპირი დიალოგი რუსეთთან. ეს ნიშნავს ან არაფერს შედეგად, ვერაფერს ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ არაფერი გასაცემი არა გვაქვს, ან ნიშნავს კაპიტულაციას. ბატონო მამუკა, მანამ სანამ იქნებოდა აბაშიძე კარასიძის ფორმატი, უკვე მერამდე ნერა 2032-32 რამდია ჟენევის მოლო ბარაკებს. მანამდე თუნდა წინა წლებში მათ შორის როდესაც აქტიურად იყენებდა ნაციონალურ მოძრაობა ყველა საერთაშორისო ტრიბუნას, როცა აქტიურად მიდიოდა ჟენევის ფორმატში მუშაობა ამსაკითხებზე, რა ხელშესახები შედეგი მივიღეთ? მესმის აბსოლუტურად თქვენი კითხვა და ეს კითხვა შეიძლება ასეც მოითარგმნოს, რომ კარგად ვნახეთ რა ხდებოდა წლების განმავლობაში, რა მოქცა დასავლეთმა, რა მოქცა ევროკავშირმა და ნატომ, ამ ამერიკამ და ეხლა რას გვახვეწებს ნატო შესვლაზე. ეს პროცესია. ეს არის პროცესი. ერთის მხრივ დგას სოფლიო პრობლემა რუსეთის სახით, რომელიც მარტო ჩვენ კი არ გვქმნის, პრობლემებს უქმნის მთელ მსოფლიოს და მეორე მხარეს მდგავართ ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად, მაგრამ ჩვენ უნდა დავიცვათ ის სტრატეგიული გეზი ბრძოლისა, რასაც ვაწარმოებ წლების განმავლობაში და შეიძლება წლების განმავლობაში კიდევ მოგიწიოს ამ ბრძოლის წარმოება. სხვა გზა არ არსებობს, სხვა გზა არის კაპიტულაცია. უნდა ვიბრძოლოთ ამ მიმართულებით, თუ ჩვენ გვინდა, რომ ის ფასეულობა, რასაც ქვია ინტეგრაცია ქართული სახელმწიფოში, სახელმწიფოს ევროპულ სტრუქტურებთან, დადგეს და შედეგამდე მივიდეს. სხვა ალტერნატივა რა არის? ვინმე მითხრა, სხვა ალტერნატივა არის ერთი რამ, ევრაზიული კავშირი, რუსეთის, ასე ვთქვათ, დამორჩილება რუსეთისადმი, ოღონდ შედეგად მივიღეთ აბსოლუტურად იგივე ყველაფერს, რატომ უნდა დაგიბრუნოს ან ტერიტორია, ან სხვა რამე სიკეთეები, რატომ? აქ არის ფასეულობაზე საუბარი. ფასეულობაზე, ელემენტარულად. რას გთავაზობს რუსული სახელმწიფო ყველაფერს გათვალისწინებით? დაწყებული, აი რაც ადამიანს სჭირდება, დაწყებული უსაფრთხოებიდან, დამთავრებული რაღაც სოციალურ-ეკონომიკური მომენტით და რა ფასეულობას გთავაზობს? და რას გთავაზობს დასავლეთი? და აი ამის მიხედვით აირჩიე. საპირველია პირდაპირ. გამოდიან პოლიტიკოსები ელემენტარულად, ყველაფერი მათ აქვთ არარუსული, ჩაცმულობიდან დაწყებული, სახლით გაგრძელებული, ავტომანქანით, ყველაფერი აბსოლუტურად. აი სამოგზაუროდ დადიან დასავლეთში, ევროპაში, ზამთარში, ზაფხულში და მოკლედ ყველა სიკეთით სარგებლობენ იქაურით, ოღონ რუსეთთან უნდა ურთიერთობა. არ მესმის. თუ ეს ყველაფერი უკეთესი იმასაა, მაშინ რა გინდა რუსეთთან? დიდსულოვნების გჯერა მისი? ვინმემ დამარწმუნოს, ну საერთოდ ამ არგუმენტს უკვე ვეღარ ვიტან, როგორც ასეთი, როცა რუსეთია საუბარი, ერთ მორწმუნეო. სად გამოიხატა რუსეთის ერთ მორწმუნეობა საქართველოსთან მიმართებაში უკანასკნელი 200 წლის განმავლობაში? რა ეტაპზე? რა დეტალში? რა სიტუაციაში? ამიტომ რაღაც არგუმენტებს რო ვამბობთ, კარგად დაუფიქრდეთ. მე ვამბობ, მე არა მაგ ბიოლოგიური ზიზღი რუსების, ან რუსეთის. აქ არის ლაპარაკი
ჩემ სახელმწიფოს და მაშინ მაცხოვრებელ მოქალაქეებს. რას სთავაზობს რუსეთი? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა საჭიროებას გულისხმობ, უსაფრთხოებიდან დაწყებული ადამიანის უფლებები დამთავრებული და შუაში სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები. განათლებით იმით ყველაფრით აბსოლუტურად. რაც მე მაინტერესებს, რაც თქვენ გაინტერესებს და რას თავაზობს ამას დასავლეთ, ამ იგივე საქართველოს დასავლეთი. ფასეულობის თვალსაზრისით. პროცესია ეს ყველაფერი. ხანგრძლივი პროცესია. ეს არის უკიდურესი გზა გასაყარი ქართული სახელმწიფოს განვითარებისა. მე მესმის, რომ ჩვენ მე თუ ვეღარ მოვესწარი, ესეთი ლოგიკაც მესმის. მე თუ ვეღარ მოვესწარი, რაღაც მინდა. აქ არის ქართული სახელმწიფოს ხვალინდელ დღეზე საუბარი. მოდით ახლა მეც მინდა რომ ყველაფერი ხვალდამთავრდეს. უბრალოდ გუშინ დამთავრებულიყო და დღეს უკვე მესარგებლა, მაგრამ ეს არის პროცესი. და ერთი მთავარი რამ. ზოგ-ზოგი დეპუტატის გასაგონად ნატო რატო გვახვეწნინებსო დღეს რო აცხადებს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ქართული სახელმწიფოს მიმართ დასავლური სტრუქტურების მხრიდან, ევროკავშირის მხრიდან, ნატოს მხრიდან, ეს არის ქართული ყოფის და კანონით დარეგულირებული ქართული, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესის ჰარმონიზაცია კანონებთან ევროპაში, ევროპულ ქვეყნებში მოქმედ კანონებთან და ევროკავშირის წევრ და ნატოს წევრ სახელმწიფოების კანონმდებლობასთან. ჰარმონიზაციას გულისხმობ მე. მე არ გულისხმობ იმას, რომ აბსოლუტურად ეს რაღაც კოპირება მოხდეს ერთი კანონისა მეორე კანონთან დაკავშირებით. აქ არის ლაპარაკი სასამართლო სისტემაზე, აქ არის მათ შორის საარჩევნო სისტემაზე. დღეს რომ ჩვენ საუბრობთ საარჩევნო სისტემაზე, წლების განმავლობაში გვეუბნებიან, რომ არ ვარდა თქვენი საარჩევნო სისტემა, მაგრამ ხელისუფლებებს უნდა მანდატების მოპარვა. და მარტივ რამეს გეუბნება, ჩვენ ვინც ცხოვრობთ, ცხოვრობთ აი მსგავსი კანონებით. და თქვენც გაიზიარეთ, მოახდინეთ ჰარმონიზაცია ამ კანონების. ეკონომიკასთან დაკავშირებით, სოციალურ სფეროსთან დაკავშირებით, სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, განათლებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შენ გაქვს სხვა კანონი, ჩვენ ცხოვრობთ სხვა კანონებით. თუ ერთად ყოფნა გვინდა, მაშინ გააკეთეთ ჰარმონიზაცია ამ კანონმდებლობისა. ამიტომ მიზეს, როცა ვკითხულობთ, საკუთარ თავშიც უნდა ვეძებოთ ეს მიზეზი. და პლუს ამას იმ გლობალურ პოლიტიკურ პროცესში, რაც მიმდინარეობს დღეს სოფლიოში. ამას უნდა შევხედოთ როგორც ქართული სახელმწიფოს ხვალინდელი დღის განსაზღვრელ პროცესს, რომელიც სერიოზულ პრობლემებთან არის დაკავშირებული რუსეთის მხრიდან. რუსეთი პრობლემას უქმნის მთელ მსოფლიოს და უკრაინის მაგალითზე ეს ყველაფერი გამოჩნდა და ჩვენ ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ ამ გზას ალტერნატივა არ აქვს. და ვაჭრობა, რომ ნატო და ევროკავშირი მიზანი არ შეიძლება იყოს, მიზანი უნდა იყოს სუვერენიტეტიო, კი, მიზანი უნდა იყოს სუვერენიტეტი, ხო, ვინმე დამანახოს რუსეთი როგორ აღგიდგენს ამ სუვერენიტეტს. ძავს რომ თოქს გამოაბავ და შენთან როა, როცა გინდა მოკაჩავ, როცა გინდა გავუშვებ, ასეთ დამოკიდებულებაში თუ აღმოჩნდით რუსეთთან ერთ-ერთზე ურთიერთობის ფონზე, ჩათვალეთ, რომ ზუსტად იმ როლში ვიქნებით, რაც აი თოკგამობმული ძაღლია, მათ შორის ტერიტორიულ მთლიანობასთან და სუვერენიტეტთან დაკავშირებით. მე მგონი, ამის გააზრება და ამის, ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით ადამიანს ჩამოყალიბება ზურგის ტვინითაც კი შეუძლია. თუ მას ეს უნდა, თუ არ უნდა, ეს მის პოლიტიკური არჩევანია და ასეთი პოლიტიკური არჩევანის მქონე პოლიტიკოსები სამწუხარო დღეს საქართველოში არიან, როგორც სხვადასხვა სქესის, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე უფრო სწორედ, როგორც პარლამენტის შიგნით, ასევე პარლამენტს გარეთ. ეს მოცემულობაა.